შვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ვაგრძელებთ გაბრიელ ბერის დროს რუბრიკის გადაცემას თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა. ამ წიგნის კითხვას ვაგრძელებთ. ვიმყოფებით 133 გვერდზე და ახლა ზუსტად არ ვიცი რომელ გვერდზე დავამთავრებ. თავარია რომ აი გეცოდინებათ ამ გვერდიდან ვაგრძელებთ გადაცემას. კელიაში ვისხედით რამდენიმე ადამიანი. ახალგაზრდა გოგონამ, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში მონასტერში იმყოფებოდა, კითხა მამა გაბრიელს. მონასტერში მინდა დავრჩე. რა ვქნა მირჩიეთ? ვერ გავარკვიე როგორია ღვთისნება. ბერმა ოდნავ ბრაზიანი ტონით უპასუხა. ჯერ ერთი მონასტერში 3 დღეზე მეთხანს რატომ გაგაჩერეს? გარდა ამისა 3 დღე საკმარისია იმისათვის რომ ნახო როგორაა ყველაფერი მოწყობილი. მე როგორ შემიძლია გირჩიო? წინ რომ გედგას ღვინო და წყალი, რომელს დალევდი? არ ვიცი, უპასუხა გოგონამ. შენ არ იცი და მე რა გითხრა? ღვთისნებას რომ ეძებ, ნუ თუ არ გახსოვს მაცხოვრის სიტყვები, ვინც აიღოს ჯვარი და მე შემომიდგეს, ეს უფრო მეტია. კეთილი მრჩეველი იყო მათთვის, ვისაც გულით სწად და უფალთან მიახლება. თავად მოქმედებაში თავისუფალი სხვისგანაც ამასვე მოითხოვდა. ყოველ იერარქს თავის პატივს მიაგებდა, თავის ხარისხში მოიხსენიებდა და თუ ვინმე სამღვდელო ემთხვეოდა, ქრისტეა ჩვენ შორისო, ამ სიტყვებით მიესალმებოდა. ერთხელ მრევლთან სარწმუნოებაზე საუბრისას უეცრად წარმოთქვა. უფალი ბრძანებს, სადაც 2 ან 3 იყოს შეკრიბილი სახელითა ჩემითა, მუნ ვარმე მათ შორის. აქ უფრო მეტნი არა ვართ? უფალი მით უფრო მეტად არ იქნება ჩვენთან? უფალი აქ არის, აბა ჩქარა სანთელი დავანთოთ. ამის შემდეგ სუფთა თაფლის სანთელი დაგვანთებინა, გვალოცა და გვაგალობა. მამა გაბრიელთან თავმოყრილი ქრისტეს კრებული ყველა კითხვაზე პასუხს მისგან ეძიებდა. ერთხელ მინდოდა გამეგო, რისგან შედგება ადამიანი, მისი ბუნება, რა არის ადამიანის დანიშნულება? ბერიც გასაგებად პასუხობდა, თან მიმითითა წიგნზე საღვთო სჯული. ადამიანი სხეულის, სამშვინველისა და სულისაგან შედგება. სხეულს 5 თვისება აქვს: ხედვა, სმენა, ყნოსვა, გემო და შეხება. და აქვს 2 ინსტინქტი, თვით გადარჩენისა და გამრავლებისა. სამშვინველი არის ის, რითაც ვსუნთქავთ და იგი ისევე როგორც ცხოველებსა და ფრინველებში მოიცავს აზრს, გრძნობასა და სურვილს. ღმერთმა აზრი შთადო ტვინში, გულში გრძნობა, ხოლო სურვილი კი მთლიანად სხეულში. სურვილებს ხელმძღვანელობს ნება, რომელსაც არ აქვს ორგანო, ის მთელ სხეულშია. როდესაც რაიმე სურვილი გვეუფლება, მაშინ მთელი სხეული აღიზვრება. სამშვინველს უნდა რომ შეიძინოს და გამოცადოს, დაიკმაყოფილოს ესა თუ ის გრძნობა. უკვდავ სულს გააჩნია 3 თვისება: შიში ღვთისა, სინდისი და სწრაფვა ღვთისაკენ. რაც ცხოველებსა და ფრინველებს არ გააჩნიათ. სამშვინველი არის სისხლში, მაგრამ სისხლი არ არის.
ადრე ცოდვი დაცემამდე სამშვინველიც და სხეულიც სულს ემორჩილებოდა. ცოდვი დაცემის შემდეგ კი სულთან კავშირი გაწყდა და სამშვინველი სხეულს დაემორჩილა. სხეულს რაც უნდა იმას აკეთებინებს სამშვინველს. ოღონდ სამშვინველი გადაადგილებს სხეულს. სული კი აგონიერებს, სინდისი პატარა ღმერთია. უფალმა სინდისი იმიტომ შთადო ადამიანში, რომ უნდოდა ადამიანი გადაერჩინა. სული მეცნიერია და ყველაფერი იცის. ეს სინდისს ეხება. იგი გამოიძიებს რა არის კარგი და რა არის ცუდი. ტყუილად კი არ ხდება, როცა გვერდზე ვინმე უცხო ჩაგივლის, ხან გიხარია, ხან კი შეკრთები. რამდენი ცა არსებობს? 9 ჩვენი მხედველობის არეში მოქცეული სამყაროს ნაწილი, რასაც ვხედავთ, ესაა ადგილი, სადაც გადმოცვიდნენ ბოროტის სულები. ეშმაკები ვარსკვლავებს იქით ვერ ადიან. ყველანაირი აზრი უცხო პლანეტელებზე მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის დაუშვებელია. ისინი დემონები, დაცემული ანგელოზები არიან. არავითარი სხვა ცივილიზაცია არ არსებობს. ღმერთმა ეს ქვეყანა ადამიანებისათვის გააჩინა. იმ დღეებში მთელი თბილისი შეძრა ეგრეთ წოდებულმა ამოუცნობმა მფრინავმა ობიექტმა. ადამიანები საათობით იდგნენ ქუჩებში და ცას ახყურებდნენ, სადაც თეფშის ფორმის ლაქები უხმაუროდ გადაადგილდებოდნენ. რატომ ხდება ასე, რომ ამხელა მასის ობიექტმა თავზე გადაგვიფრინა და ხმა არ ისმოდა? დაუსვეს ბერს კითხვა. ეგენი რომ კეთილის მყოფელი არსებები იყვნენ, ჩუმი ხმით რატომ მოვიდოდნენ? უფალი კი მოვა ღრუბლებზე თავისი წმიდა ანგელოზებით. ეს ხომ უფლის დიდება იქნება? მის მოსვლას ყველა გაიგებს, მათ რომ სიკეთე უნდოდეთ. ხმამაღლა დაგიძახებდნენ, მას პინძელო, კარი გაგვიღეო. ეგენი კი ჩუმად გველივით მოსრიალებენ და მოიპარებიან. ასეთი მორწმუნეში ეჭვის აღმძვრელი მზაკრული სიჩუმე ბოროტების ნიშანია. შემდეგ თითქოს ყურადღება გაეფანტა, რაღაც გაიხუმრა და სალოსობა დაიწყო. უნებლიე შემთხვევა მქონდა. არ ვიცი როგორ სხეულითა თუ სულით მე-9 ცაზე აღმოჩნდი ატაცებული. უფლის ტახტი მე-9 ცაზეა. საიდან მოიტანეს, რომ ამბობენ ახალი სასუფეველი უნდა შეიქმნას? სასუფეველი როგორიც იყო, ისეთი იქნება მუდამ. ცა და მიწა შეიცვლება და არა სასუფეველი. ჯოჯოხეთშიც ვიყავი. არ გჯერა? ხელით მიწაზე მიანიშნა. ჩვენ ქვემოთ ხალხი იტანჯება და მე რა გამახარებს? როგორ ვიქნები? როგორ მოვიქცეთ? როცა რაიმე გვინდა ვთხოვოთ წმინდანს და ლოცვების წიგნი არა გვაქვს. ჯერ წმინდა სამების სახელით გადაისახეთ პირჯვარი, სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. შემდეგ ღვთისმშობლის ლოცვა თქვით. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ხოლო ამის შემდეგ წმინდანს მოუხმეთ 3 ჯერ. ასე მაგალითად
წმინდაო დიდო მოწამეო გიორგი ევედრე ღმერთსა ჩვენთვის. ამის შემდეგ კი სული სასარგებლო რაც გინდათ ის ითხოვეთ. ბერს მონასტრის მორჩილი ეახლა და სთხოვა. სახლში დაბრუნებას ვაპირებდა დამლოცეო. გაბრიელ ბერმა უპასუხა, რომ წამსვლელებს არ დალოცავდა. რატო მამა გაბრიელ, რან არ შეიძლება ერში ვიყო და მონასტრულად ვიცხოვრო? შეეკითხა ერთ-ერთი მრევლთაგანი ნანა გონჯილაშვილი. როგორ არ შეიძლება? თუ ტყეში იცხოვრებ და მგლები არ შეგჭამენ. უპასუხა მამა გაბრიელმა. შემდეგ დაიჩოქა, თავის მაღლა ანთებული სანთელი დაადო და დიდხანს ილოცა. იგი ცხოვრების სიმკაცრისა და დაუნდობლობის შესახებ ასწავლიდა. ყველასთვის ზრუნავდა, რომ ამ ქვეყნიურ სიავეს მსახრალი ხელი არ დაემჩნია მათთვის. როცა კითხეს, ტყუილის თქმა თუ შეიძლებაო? მან ასეთი პასუხი გასცა. არის შემთხვევები, როდესაც უბრალოდ დამალავ რაიმე ამბავს. რაით ამით ზიანი არ მიაყენოს სხვას. ერთი ავაზაკი, რომელსაც მდევარი მოსდევდა, ერთ წმინდა მამასთან შევიდა და თავის შეფარებას სთხოვა. მოძღვარმა, რომელიც ამ დროს იჯდა, დამალა ავაზაკი. მდევრები შემოცვიდნენ და კითხეს, აქ ავაზაკი ხომ არ შემოსულაო? მოძღვარი ფეხზე წამოდგა და ტყუილი რომ არ ეთქვა მიუგო, რაც აქ ვდგავარ, არ მინახავსო. ამით იხსნა ავაზაკი. ტყუილი მაშინ არის ტყუილი, როდესაც ადამიანური შიშის გამო ამბობ მას. თუ სხვა საშუალება არ არის და აუცილებელია ტყუილი იმისთვის, რათა ადამიანი გადარჩეს, ამ შემთხვევაში ადამიანის სიყვარული უფრო მთავარია. ტყუილი ჩაითვლება ტყუილად, მაგრამ ადამიანის სიყვარული დაფარავს ამ ცოდვას. თქვენ გქონიათ ასეთი შემთხვევა? მე არასოდეს მithქვამს ტყუილი. ერთხელ ვკითხე, ავადმყოფობის დროს როგორ მოვიქცეთ, ვილოცოთ თუ წამალი დავლიოთ? გაბრიელ ბერმა მოსწრებულად მიპასუხა, როდესაც წვიმა მოდის, ზოგი სანდლებს ჩაიცვამს და იტყვის, რომ ღვთისწყალობით არ ვცივდებიო და როცა გაცივდება, ნეტა უფალი რაშუაშია. თუ თავისი უგუნურებით მოუვიდა, ზოგი ამ პარტავნობით იტყვის ავადმყოფობისას, რომ არ მინდა წამალი ღმერთი მიშველისო. შედალოცვილო, თუ თავი გტყივა, აიღე და ჯერ ანალგინი დალიე. რა თქმა უნდა, უფლის რწმენით. რამე თუ წამალში ჩადო უფალმა საკურნებელი ძალა, რა დაწუხებთ უფალს მაგისთვის? თუ არ გიშველა, აი მერე მოუხმე წმინდანებს. როგორ გავბედავ მე ცოდვილი, რომ ღმერთს რაიმე ვთხოვო გარდა შეწყალებისა. ბიბლიიდან ვიცოდი, რომ სისხლში ადამიანის ცოდვებია. იეღოველებს ეს თითზე ჰქონდა დახვეული. რა არგუმენტით უნდა მეპასუხა მათთვის, არ ვიცოდი. რომ შეიძლება გადასხმა. მამა გაბრიელმა მიპასუხა. კი, სისხლშია ცოდვები, მაგრამ თუ სიკვდილის პირასა, შეიძლება გადასხმა. რამე თუ სიყვარულს გადაუსხამ და სიყვარული ფარავს ცოდვებს. გვასწავლიდა. ზოგს უფლისათვის ზვარაკი შეუთქვამს. აღთქმა დაურღვევიათ, აღთქმის დარღვევა მით უმეტეს უფალთან ეს ძალიან მძიმე ცოდვაა. თუ დიდ რამეს შეპირდი და ვერ ასრულებ,
წადი ეპისკოპოსთან და მისი კურთხევით შეგიცვლის შესაწირავს. იცოდე, ღმერთს არ უნდა დაპირდე და თუ დაპირდები, აუცილებლად უნდა შეუსრულო. უფალს რად უნდა თქვენი ზვარაკი ვითარცა წერილი სიტყვის, რამე თუ ჩემი არს ყოველი მხეცი ველისაი, ნადირი მთათა და ყოველი პირუტყვი, შეთუ მემშიოს არავე შენ გეტყოდი, რამე თუ ჩემი არს სოფელი და სავსება იმისი. ფსალმუნი 49:10-12. ძველი აღთქმის ზვარაკი ახალი აღთქმის ქრისტეს ევქარისტიას განასახიერებს. უფალს თქვენი სული და გული უნდა, როგორ ემსახურები, მსხვერპლ ღმრთისა არის სული შემოსურილი, გული შემოსურილი და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. ფსალმუნი 50:17. წმინდა ადგილას ეკლესიის ეზოში სისხლი არ დაღვარო. საკლავი ეზოს გარეთ უნდა დაიკლას. მასთან მისულ შეჭირებულ ადამიანებს მისი შემამსუბუქებელი და კურნალი ლოცვა ისე უმალ შეეწეოდათ, რომ მცირე ხანში აღარც ახსოვდათ ტკივილი. მას არ მოსწონდა, როდესაც ხალხი სამკურნალოდ ექსტრა სენსებს მიმართავდა. ამბობდა, რომ ისინი ბოროტისაგან იღებენ ძალას და თუ შემლოცველებთან მიდიან, კიდევ უფრო უარესი ემართებათ შემდგომშიო. ყოველნაირ ლოცვას მღვდელი უნდა აღასრულებდეს. ამის ნიჭი მხოლოდ მღვდელს აქვს ღვთისაგან მომადლებულიო. განმარტავდა ის. ერთხელ ვკითხე, თქნარებისას რა ხდება და რატომ არის გადამდები? გაბრიელ ბერმაც არ დაახანა პასუხი. როცა დაამთქნარებ, კარგია. ოღონდ ჯვარი უნდა გამოისახო პირზე. რას ნიშნავს და რატომ არის გადამდები? ამის თქმის უფლება არ მაქვს. არ შეიძლება. საიდუმლოა. ერთ მლოცველს კითხვის დროს დაამთქნარა, დაინახა მამა გაბრიელმა და შენიშნა, ახლა შენ დაეციო. აუხსნა, რომ არსებობს სულით ბრძოლა და აჩვენა, თუ როგორ ებრძოდა სულით ბოროტებს. სუნთქვა ხან შეეკრებოდა, ხანაც გაუძლიერდებოდა, ძლიერი და სასტიკი ბრძოლა მიდიოდა სულში. გაბრიელ ბერი ცეცხლის ალს დაემსგავსა, რომელიც ელვარე სულიერი מחვილით ბოროტებას ანადგურებდა. ღვთისაგან ბოძებული მადლით, ხორცით თითქმის მთლიანად დაეტოვებინა და სულში გადასულიყო. მძიმე ტკივილებს მისთვის ხელი არ შეუშლია ქადაგებაში. ავადმყოფობისა საწოლიდან ქადაგებდა ქრისტეს სიყვარულსა და ღმერთის დიდებაზე. სახარების ახალ თარგმანში არასწორად წერია, როცა ამბობენ იოსებზე, აღარ გაჰკარებია მარიამს, ვიდრე არშვა თავისი ძეო. რამხელა მკრეხელობაა ეს და კიდევ ის, როცა ამბობენ იოსებზე, რომ ქმარია მარიამისო. უნდა ითქვას დამწინდველი მარიამისი. რომ ამბობენ ხორციელი ძმა უფლისაო, მაშინ მე არ მწამს ქრისტე. უნდა ითქვას იოსების შვილი, ანუ უბრალოდ ძმა უფლისა. წამში რომ წერია ერთარსი და თანაარსი, ეს ერთი და იგივეა, მაგრამ უნდა ვთქვათ ერთარსი. და კიდევ უნდა იყოს მარიამისაგან ქალწულისა და განჰკაცნა და არა მარიამისაგან ქალწულისა განჰკაცნა. როგორც ძველად ეწერა და კიდევ უნდა ითქვას სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა და არა სახელითა მამისათა და ძისათა და წმიდისა სულისათა. აგრეთვე უნდა ითქვას დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და არა დიდება მამასა და ძესა და სულსა წმინდასა. აი ასე დაწერა სული წმინდა. გაბრიელ ბერი ძლიერ განიცდიდა თუ ღვთისგან ბოძებულს
სიკეთით არ გამოიყენებდა ვინმე მეუბნებოდა რომელმან ასვას ერთ სამცირეთაგანსა სასუმელი ერთი წყალი გრილი სახელად მოწაფისა ამინ გეტყვით თქვენ არა წარუწყდეს სასყიდელი მისი მათ ეს სახარება 10-17 და თუ ერთ ჭიქა წყალს ამოდენა ძალა აქვს ვა იმას ვიც უმიზეზოდ გადაასხამს თუნდაც ერთ ჭიქა წყალს უფალს ზედმეტი არაფერი შეუქმნია დაბანისას 20 ვედრო არ მყოფნის მაგრამ რამდენიც მჭირდება იმდენ წყალს ვიყენებ თუ მაინც და მაინც უნდა გადაღვარო წყალი მაშინ ყვავილებს ან ხებს დაუსხით ქართველებმა პური რომ ვერ დააფასეს ერთხანს პურის გაჭირვება შეიქმნა რადგან თუ ღვთის მოცემულს არ დააფასებ უფალი უკან წაიღებს საქართველოში ბევრი ბუნებრივი წყალია თუ ხალხმა ეს სიმდიდრე სათანადოდ არ დააფასა შეიძლება წყლის პრობლემაც გაჩნდეს ეს მცნება ეხება არა მარტო წყალს არამედ ყველაფერს გაბრიელ ბერი შინაგან სისპეტაკეს მოითხოვდა ყველასაგან ადამიანს სულითა და გულით უნდა ჰქონდეს შესისხლხორცებული ქრისტეს შეგონებანი და სწავლანი ჰკითხეს როდესაც ადამიანი ჯვარს მთხოვს მე კი არ ვიცი ეს კაცი მორწმუნეა თუ არა და არც ის ვიცი მე როგორ მოეპყრობა ჯვარს მივცე ჯვარი თუ არა გაბრიელ ბერმა მკაცრად უპასუხა რატომ ფიქრობთ ამაზე ხომ წერია სახარებაში რომ ვინც გთხოვოთ მიეცითო ამიტომ უნდა მისცე მამა გაბრიელმა მასთან მყოფ მონაზონს მიმართა გული სარკესავით გაქვს ფაქიზი ხარ და ღმერთს უყვარ ხარ ღმრთის ხელში ხარ და იმიტომ არ გესაუბრები წმინდა წერილის სიბრძნეზე გიფრთხილდები შენი სიფაქიზის გამო სიბრძნეს უფალი თვითონ მოგცემს შენ როცა საჭირო იქნება კეთილი რომ ხარ ხელგაშლილი მივლის როგორც მეძავები რომლებიც ყველას მიმართ მინდობილნი არიან შენმა სიალალემ არ დაგღუპოს ყველგან დისტანცია არის საჭირო ზედმეტობა არაფერში ვარგა და გადაჭარბებული უფალს არაფერი უყვარს ძვირფასო მეგობრებო რეკლამა ჩვენს ეთერში ძალიან მალე დაგიბრუნდებით ვაგრძელებთ მამა გაბრიელის წიგნის თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა კითხვას სარწმუნოებრივი ფარისევლობის წინააღმდეგ მებრძოლი გაბრიელ ბერი ყველას მოუწოდებდა საქმით დაემშვენებინათ ღვთისმოშიშობა იგი ხშირად ამბობდა მორწმუნეს უფალი იმას კი არ მოგკითხავს მორწმუნე რომ იყავი როგორ დადიოდი ეკლესიაშიო არამედ საქმეს მოგკითხავს რომ დადიოდი რა გაგიკეთებიაო იცოდეთ წმინდანებს თავისი აზრებიც აწუხებდათ თავარია ეკლესიის სწავლება ეკლესიას დაუჯერეთ ძალადობის მოძულე და წინააღმდეგი ცდილობდა ადამიანებში სიყვარული ჩაენერგა და ეს სიყვარული ყველაფერზე გადაენაწილებინა როცა ნადირობის შესახებ ესაუბრებოდნენ კაცრად აფრთხილებდა მათ შინაური ფრინველები იმიტომ მოგცა უფალმა რომ გარეულ ცხოველებზე და ფრინველებზე არ ვინადიროთ როცა შინაური ცხოველი არ გვეყოლება მაშინ შეიძლება ნადირობა მონადირეს უფალი ცოტა არ იყოს წყრალი თვალით უყურებს საჭიროების შემთხვევაში როცა გშია მაშინ შეიძლება ცხოველის დაკლა მამა გაბრიელს შორიდან ჩამოსული მგზავრები ესტუმრნენ მათ სიყვარულით მიეგება და თავის ერთგულ მორწმუნეს თხოვა ქათამი დაეკლა მორწმუნე შეიშმუშნა მერე გაბედა და უთხრა რომ არ შეეძლო გაბრიელ ბერს უცნაურად გაეცინა კაცი ხარ ახლა შენ სტუმრებისათვის ქათამი მაინც დაიკლა ერთხელ შევეკითხე ჭიანჭველა რომ მოკლა თუ შეიძლება
რას ამბობ? ჩემი გაჩენილია რომ მოკლა. ვაი მას ვისაც მწერი არ ეწოდება. მაგალითად რა უნარიც სპილოს ტვინს აქვს, იგივე აქვს ჭიანჭველას ტვინს. ახლა ავიღოთ ჭიანჭველას ტვინი, ჩავდოთ სპილოს თავში და მოკლათ. რამხელა ცხოველი მოგვიკლავს, არა? ზოგს ის უკვის წმინდანები როგორ ეყუდებოდნენ სვეტზე. მერე რა? ეს უფალმა მისა, მათ ამის ძალა და აი ერთმა ეპისკოპოსმა კიბეზე ასვლისას ჭიანჭველისთვის რომ არ დაებიჯებინა, ფეხი მოიტეხა. თუ ეპისკოპოსმა ასექმნა, მაშინ ჩვენ რამდენად გვმართებს? თავარი ის კი არ არის, ვინ როგორ დაეყუდება. არამედ აქ თავარია სულის სიფაქიზე. მისი სენაკის წინ მჯდარმა რამდენიმე ადამიანმა მამა გაბრიელს თხოვა ღვთისათნო რაიმე საქმე ესწავლებინა მათთვის. მამაო დათანხმდა და უთხრა ახლა სულიწმინდა მოდის და აბა ვნახოთ ვინ მიიღებს მას. მცირე ხნის შემდეგ ვიღაც მათხოვარი მივიდა მასთან. გაბრიელ ბერმა სენაკიდან ტანის ამოსი და საჭმელი გამოუტანა, ტკბილად გაესაუბრა და გაისტუმრა. შემდეგ იმ ხალხს მიუტრიალდა და მიმართა, თქვეუგუნურებო, უფალი იყო. ერთი ერისკაცი უნივერსიტეტში ძალით დადიოდა, რადგან სწავლის გამო ფიზიკური შრომა არ უხერხდებოდა და განიცდიდა ამას. თან წერია 6 დღე იმუშავეო, ფიქრობდა სწავლის გამო რომ არ მუშაობ, ცოდვა ხომ არ არისო. გაბრიელ ბერმა გაამხნევა და უთხრა, შვილო, სწავლა მუშაობაში კი არა, 8 წელში გეთვლება. ბერი სხვადასხვაგვარად ეპყრობოდა გოგონებსა და ვაჟებს. მასთან შეკრებილი მრევლიდან ერთ გოგონას მის სასთუმალთან ახლოს მოუწია დაჯდომა. მამა გაბრიელი ხადაგებდა, ის კი ფიქრებში იყო გართული, თავს ბედნიერად გრძნობდა, რომ მასთან ყველაზე ახლოს იმყოფებოდა. თანაც დედა პარასკევას კუთვნილი ადგილი ეჭირა. უეცრად მიუბრუნდა და უთხრა, გაფრთხილებ, ბერთან ახლოს არასოდეს დაჯდე, ცეცხლია და დაგწვავს. გოგონა უეცრად წამოწითლდა და წამოდგომა დააპირა, ბერმა შეატყო და დაუყავა, ახლა იჯექი, ჩემთან არ აგიშავს, მე საერთოდ გასწავლი. მონაზვნებს მონასტრული ცხოვრების სიმკაცრეს აჩვევდა, მოთმინებისა და მორჩილების შესაძლებლობას მათივე გონების გადმოსახედიდან აცნობდა. ცუდ მონაზვნობას კარგი დედობა სჯობიაო, ეტყოდა ხოლმე. მოჩვენებითი გულმოდგინება გაბრიელ ბერს ხიბლად და ცოდვად მიაჩნდა და დაუნდობლად ამხელდა. ერთ-ერთი საუბრის შემდეგ, როდესაც მისმა ახალგაზრდა მრევლთაგანმა მოკრძალების განსაკუთრებული გულმოდგინება გამოიჩინა და ხაზგასმული უბრალოებით შეიმოსა. მოსწრებული სიტყვით გაუფანტა ხიბლი. მისი თანდასწრებით სხვას მიმართა მკაცრად. ეგ რა ჩაგიცვია დაო? მონასტერში სტუმრად მოსული ქალი. ეგ რა ჩაგიცვია დაო? მონასტერში სტუმრად მოსული ქალი? აი ასე უნდა იცვავდეს. და მასზე მიუთითა. ახალგაზრდა მორწმუნეს სიწითლემ გადაჰკრა, მიხვდა თანმოწონების ცდუნების წინაშე თავის უსუსურობას, შერცხვა და თავი დახარა. ბერი არასდროს მიუთითებდა იმათ, ვისაც შინაგანი სურვილი არ ქონდა. შეერთებოდა სულიერ სამწყსოს. იგი ამბობდა, როცა თვითონ დაინტერესდება და შეგეკითხება, შენს პასუხს ყურადღებით მოისმენს და დაიმახსოვრებს კიდეც.
იმ შემთხვევაში უთხარი, როცა თავის თავს არ ეკუთვნის და გაურკვევლობაშია. გაბრიელ ბერი ადამიანის სულში მშფოთვარე აზრებს წუდებოდა. განსაკუთრებით საყვარელი და სათუთი ხდებოდა ის მორწმუნე, რომელსაც მისი სიტყვა სჭირდებოდა, რათა განმტკიცებულიყო უფლისკენ მიმავალ გზაზე. ერთი მისი მრევლთაგანი იხსენებს იმ სიტყვებს, რომლებიც ძალიან ღრმად ჩაიბეჭდა მის გონებაში. კარგად მომისმინე, კარგად დაიმახსოვრე. ახლა რასაც გეტყვი. ამ წუთში უფალმა ასე მითხრა შენზე. დაეცემი მიწასთან გაერთხმები, ლომის ხახაში შეჰყოფ თავს, ლომს შეებრძოლები, მერე მოგეცემა და მერე წახვალ უფალთან. თავისი სიტყვითა თუ საქმით ბერი აფრთხილებდა, ამტკიცებდა, ანუგეშებდა მორწმუნედ, რათა მათ სწორი გადაწყვეტილება მიეღოთ. მისი რჩევა ბრმისთვის, თვალისჩინივით იყო მკელობელისთვის, საყრდენი, მებრძოლისთვის, აბჯარი, გაურკვევლობის სასწორზე კი სიმართლის აწონი. მამა გაბრიელთან დაახლოებული პირი იხსენებს. დაუფიქრებლად დავდე ღვთისწინაში აღთქმა მონაზვნობისა. ამის გამო მერე ბევრი ვიტანჯე. მოძღვარი მეუბნებოდა, რომ ეს იყო აღთქმა ღვთისწინაშე და რომ უფლის წინაშე წარმოთქმულ სიტყვას პასუხისმგებლობით უნდა მოვკიდებოდი. ბოლოს მაკურთხა, რომ წავსულიყავი მამა გაბრიელთან და რასაც ის მეტყოდა, ისე მოვქცეულიყავი. მამა გაბრიელმა ჩემი მისვლისთანავე იკითხა, ხდება რამე? მან ცოტა ხნის მერე კითხვა გაიმეორა. შემდეგ სიჩუმე ჩამოვარდა. ერთმა ქალმა დაარღვია მყუდრობა და წასასვლელად მოემზადა. თან მამა გაბრიელს თხოვდა ეკურთხებინა და დაელოცა მისი გზა, რადგან სოფელში აპირებდა გამგზავრებას. აი მაშინ კი მივხვდი მამა გაბრიელი იმ ქალს ჩემს გასაგონად ესაუბრებოდა და არიგებდა. მე როგორ უნდა დაგილოცო გზა? გზა ადამიანმა თვითონ უნდა დაილოცოს თავისი კეთილი გადაწყვეტილებით. როგორც ივლი, გზაც ისეთი იქნება. ადამიანს ღმერთმა თავისუფალი ნება მისცა. მე რა უფლება მაქვს? ან ასე ვთქვა, ან ისე. პასუხი თითქოს გავიგე. ცოტა ხანში ყველა გამოვედით. ვინაიდან მამა გაბრიელმა თავი ცოტა შეუძლოდ იგრძნო. ერთხელ მამა გაბრიელის გარდაცვალების შემდეგ იმავე საკითხით შეწუხებული ავედი მის საფლავზე. დიდხანს ვიჯექი იქ და ვთხოვდი, რომ კიდევ ერთხელ გაეცა პასუხი ამ აღთქმის შესახებ. ყურებს არ დაუჯერე. როდესაც დედა პარასკევამ ერთ ბიჭს ზუსტად იგივე სიტყვები უთხრა. თან დააყოლა, რომ მამა გაბრიელი გადაწყვეტით არავის ეტყოდა თუ ვინ რა გზას უნდა დადგომოდა. გადაგებისას მამა გაბრიელს კითხე, ყველა უნდა გვიყვარდეს? მან მიპასუხა, რას ამბობ? სახარებაში როგორც წერია ისე. შენი მტერი უნდა გიყვარდეს. ხოლო ქრისტეს მტერი როგორ უნდა შეიყვარო? მაგრამ არ უნდა გძულდეს, გებრალებოდეს და აი აქედან გამოდის სიყვარული. ერთი ადამიანის რომ გძულდეს, სასუფევლისგან შორს ახარ. მოყვასი უნდა გიყვარდეს და ის მაინც ქენი, რომ არავინ გეჯავრებოდეს. არავისზე უკეთესი თავი არ გეგონოს. არავისზე უკეთესი არ გეგონოს თავი. თქვენ თუ გეშინიათ ღმერთის. იყო დრო,
რომ მეშინოდა ღმერთის. ახლა რატომ უნდა მეშინოდეს? მიყვარს. ღმერთში სიყვარული უფრო მეტია თუ სამართლიანობა? ღმერთი მოწყალე და სამართლიანია. მაგრამ სიყვარული აღემატება ყოველივეს. მუდმივი სიფხიზლით, მართალი ცხოვრებისაკენ მიმავალ გზაზე, შემწედ უფალი ყოველთვის მოგივლენს თავის ანგელოს, მარტოს არ დაგტოვებს ცხოვრების პირისპირ, ამშვიდებდა დაცემის შიშით შეძრწუნებულ მორწმუნეებს მამა გაბრიელი და ხატებზე მიუთითებდა წმინდანთა ხატება მისთვის უძვირფასესი საჩუქრის ტოლფასი იყო. თავად მუდამ გაამშვენებდა, გააპატიოსნებდა და გაალამაზებდა ხატებს და თავის ადგილს მიუჩენდა. როცა სამთავროს ტაძარში გადაწყდა კანკელის ხატების ახალი ხატწერული ნიმუშებით შეცვლა, მამა გაბრიელი მათი შეცვლის სასტიკი წინააღმდეგი იყო. ღვთივგამბრძნობილი ბერი წინასწარ ჭურეტდა ხატების ღვთაებრივ ძალმოსილებას. იმდენი ილოცა, რომ მართლაც მოკლე ხანში ხატები მირონი დაიცვარა და ხელი ვერ ახლეს. ესასწაული მამა გაბრიელმა მონასტრის დედებს ახარა. მირონის დენა ერთი თვის მანძილზე არ შეწყვეტილა. ბერს მეფე მირიანისა და დედოფალი ნანას სვეტის ნიშაში ჰქონდა მოძიებული ძელი ცხოვლის ნაწილი, რომელიც სასწაულებრივი ხილვით ენიშნა. როცა პირველად შევეხე, რაღაც ძალამ უკან გადმომაგდო. შემდეგ პატრიარქს შევატყობინე, ეს ამბავი ყვებოდა ბერი. მართლაც იქ დიდი სიწმინდე აღმოჩნდა. მეუფე დანიელმა და ბერმა გაბრიელმა ეს სიწმინდე ფრთხილად გადააბრძანეს საკურთხეველში, სადაც დღემდე ასვენია. მამა გაბრიელის კელიაში დიდი პატივი მიეგებოდა თვით უცნობ წმინდანთა ნაწილებსაც. მე და ჩემი მეუღლე, ამბობს ავტორი, მის კელიაში შესვლისას ასეთ სურათს წავაწყდით. ბერი რკინის ყუთიდან წმინდანთა სხეულის ნაწილებს დიდი სიფრთხილით იღებდა, ეამბორებოდა და მოწიწებით იალერსებოდა. ჩვენს დანახვაზე შემოგძახა. მე რა, თქვენზე უკეთესი ვარ? მოდი ჩქარა, მე თუ ვიამბორები, თქვენ უფრო მეტად არ უნდა ეამბორებოდეთ? სასწრაფოდ დამორჩილდით და თაყვანი ვეცით წმინდა ნაწილებს. მას არ მოსწონდა, როცა უპატიოდ ეპყრობოდნენ, ან დაუნანებლად გააჩუქებდნენ და თავიდან მოიშორებდნენ წმინდა ხატებს. ასეთ საჩუქარს სიკეთე აღარ თვლიდა. შენს საყვარელ ხატს თუ ვინმეს აჩუქებ, შემდეგ კი გული დაგწყდება და გულს გაატან. ასეთ სიკეთეს ჯობს არ გააკეთო ეს, ამბობდა მუდამ. გაბრიელ ბერს ზოგადად ადამიანის სხეული სულის წმინდა ჭურჭლად მიაჩნდა. მეორედ მოსვლის შემდგომ ხომ სხეული აღდგომა უნდა მოხდეს. როდესაც სამთავროს ერთ-ერთ სქემ მონაზონს ოპერაცია გაუკეთეს და ფეხი მოკვეთეს, ბერმა მოკვეთილი ფეხი დიდი პატივით გააპატიოსნა და დაასაფლავა. მამა გაბრიელი ადამიანის სურათსაც დიდი სიყვარულით ეპყრობოდა და ბრძანებდა, ქრისტეს ხატება არ გადააგდებდა სურათს, ფეხს არ დაადგამდა, აიღებდა და შეინახავდა. ნაპოვნ გაზეთს ჯერ დაათვალიერებდა, ხატი ხომ არ იყო დაბეჭდილი. შემდეგ წაიკითხავდა, ღვთის სიტყვა ხომ არ წერიაო და დაწვავდა. არ შეიძლება გაზეთის ცუდ ადგილებში დატოვება და მოხმარებაო. იტყოდა, ასევე ეპყრობოდა ყველა წიგნს. არ მოსწონდა წიგნის ყდაზე, რომ ხატები ეხატა. ამბობდა, უპატივცემულობა, ჭუჭყიანდება.
წიგნებს ასეთ ყდას მოახევდა და ცალკე ინახავდა. მეუბნებოდა, თუ ხატ სახე შენარჩუნებული აქვს, ხომ შეიძლება განახლდეს, ან ახალი ჩარჩო გაუკეთდეს, როგორ შეიძლება უფლის ან წმინდანების ხატი დამარხო, ან დაწვა. თუ ხატის მეორე მხარეს არის გარყვნილი სურათი, სხვა რაიმე ბიწი და არ შორდება, საღებავიც რომ გადაუსვა, მაინც შიგნით რჩება. აქ არის ბოროტის მახე დაგებული. ბოროტს უნდა სიძვის წილი შთადოს სიწმინდეში. აქ არ შეიძლება თანაზიარება ისევე როგორც უფლისა და ბელიარის. ხოლო ამ ერთადერთ შემთხვევაში იწვება ხატი. ხოლო თუ უკანა მხარეს ღვთისმშობელი ან რომელიმე წმინდანი ხატია, ფიცარზე არ ეკვრება. თუ ერთ მხარეს წაღმა ხატია და მეორე მხარეს უკუღმა, ამ შემთხვევაში ჰორიზონტალურად იდება. ფულზე რომ ეკლესია და წმინდანები ახატია, საშინელი ცოდვაა. ამიტომაც ეცადეთ რომ ასეთი ფული წელს ზემოთ ატაროთ. სარტყელს ქვემო ნაწილი ჯოჯოხეთს განასახიერებს. ზოგმა შეიძლება თქვას, ადრე რომ იყო მაგალითად წმინდა თამარ მეფის გამოსახულებიანი რკინის ფული, ეს მის სიცოცხლეში იყო. მის წმინდანად შერაცხვამდე, როცა ახალი მეფე დგებოდა, ახალი ფული იჭრებოდა. როდესაც ხატი დაიწერება, ზოგი დაუწყებს თვალიერებას და იტყვის, რომ აქ რაღაც არ მომწონს, ან რაღაც ატლია, ან ფერები კარგად არაა შერჩეული, ეს არ შეიძლება. რადგან ვაი თუ ამ ხატზე სულიწმიდა გარდა მოვიდა და ვის ეხებიან? როგორც უწმინდურ ადგილას არ შეიძლება იმ გაზეთების შეტანა, სადაც ხატები ან წმინდათა სახელებია მოხსენებული, ასევე არ შეიძლება წმინდა ტაძარში გაზეთების შეტანა. იქნებ იმ გაზეთში გარყვნილი ან ბილწი სიტყვების წერია და ეს სიბიძურე, როგორც სიმყრალე, ისი ადის უფლის ტახტამდე. კათოლიკური ხატების დაწვა ან დამარხვა არ შეიძლება, მაგრამ რადგან მართლმადიდებლური არ არის, ჟულის კანონის მიხედვით ტაძარში მათი შეტანაც აკრძალულია. შეგვიძლია სახლში გქონდეს, მხოლოდ მათ წინაშე ლოცვის გარეშე, რადგან ის უკვე ხატი აღარ არის, სურათია. თქვენი მშობლის სურათი რომ გქონდეთ და ვიღაცა მასზე რაიმე შეცვალოს, ოღონდ არა ბიწიერად, ამის გამო სურათს ხომ არ დაწვავთ. რაც კარგი აქვს, იმით გაგვახსენდება. როდესაც საქმეს მორჩება ჯვრებისა და ხატების მკეთებელი, კარგი იქნება სანამ მღვდელს აკურთხებინებდეს, ნაკურთხი წყალი დაასხას, რათა განიწმინდოს ჯვარი ან ხატი. მღვდლის კურთხევის შემდეგ უკვე აღარ შეიძლება ჯვრის ან ხატის შესწორება. შენ რომ ჯვარსა და ხატს აკეთებ და სხვა წაიღებს, შემდეგ იმ ხატზე ილოცებს, ნახევარი მადლი შენზე გადმოდის. ჯვარზე ძლიერი არაფერია. რა თქმა უნდა, ზედ ქრისტე რომ არის გაკრული. ამიტომ ნათლობის ჯვარზე ძვირფასი ჯვარი არ არსებობს. ის თქვენ სახელზეა ნაკურთხი და სხვას არ მისცეთ. არ შეიძლება ჯვარი ერთი წამითაც რომ მოიხსნა. ზოგი იტყვის, როდესაც აბანოში ვარ და ჭუჭყიანი წყალი ესხმება ჯვარს, რა ვქნათო? არც მაშინ მოიხსნათ, რადგან ჯვარი წმენდს იმ წყალს. ჯვრის გარეშე შეიძლება ბოროტი დაგეტაკოთ, არც ცოლქმრული ურთიერთობის დროს მოიხსნათ ჯვარი.
კვირას ან დღესასწაულებზეც კარგია ჯვრის დამზადება, მაგრამ უკეთესია უქმე დღეებში რომ არ გაკეთდეს. თუ ძალიან არ არის აუცილებელი და საჭიროება, არ მოითხოვს ამას. ძირს დაგდებული 200 სანთის ღერი რომ ნახოთ გადაჯვარედინებული, ნუ დაადგამთ ფეხს. ჩემო საყვარელო, თანო და ძმანო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ვამთავრებთ მამა გაბრიელის წიგნის. თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა კითხვას დროებით და ღვთის მადლით უკეთო ცოცხალ ვიქნები და ღვთისნება იქნება, მომავალში გავაგრძელებთ ამ საკვირველი წიგნის კითხვას. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, უფლის წყალობა და მადლი არ მოკლებოდეთ.